მშვიდობისათვის ფასება ძალიან გახარებული ვარ. დღეს არის 25 მაისი. აი და ახლა ამ წუთას არის დილის 8 საათი. ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ მოვიდა ჩემი ანალიზის შედეგები. დამავიწყე იმ დღეს მე თქო ვიდეოში რა გამიკეთეს. ესე იგი, ხო არის ატიპიური უჯრედებია მისას, ანუ უჯრედები ცოტა სხვანაირი. რომელიც არის ყურადღება მისაქცევი და ეს უჯრედები ცოტა სხვანაირი, რომლებიც არის დაადგინეს, რომ ანუ უნდა გაეკეთებინათ კვლევა მაღალ ონკოგენურია, საშუალო თუ დაბალ. და მაგის მიხედვითო მე რო ან მოვაშოროთო და ან თუ გინდა ვაფშე დავტოვოთ და დავაკვირდეთო. და მე ვეუბნები არ მინდა მეც მაგის დადგენა, პირდაპირ გამიკეთეთ მეთქი მოშორება და თან მოშორების დროს მორფოლოგია სქინდება, ანუ როგორია და არაო. ჯერტინას და რეგიც უნდა დავადგინოთ და ანუ ესე იგი 300 ლარი ღირდა თუ გინდა დაადგინო დაბალ ონკოგენურია, საშუალო თუ მაღალ და ცენტრი შემოთან ინტერესდა და მეც და ყველა საინტერესოს მაღალი არის თუ არა. და მე ვთქარი მაღალი მე მაღალი გავაკეთე თქო, იმიტომ რომ ყველა ისე 300 ლარი ღირდა და მაღალი მარტო 150 ლარი. და გავაკეთეთ ეგ, ანუ გადავხედე 150 ლარი და 10 დღეში იქნება პასუხი. და ახლა ნახე ატვირთულა პასუხები აპლიკაციაში და მაღალ ონკოგენურზე მიწერია უარყოფითი. ანუ მაღალ ონკოგენური არ არის. ისაც ვიცოდ რა არისო, იმიტომ რომ მე ეს ანდრიას მერე მაქ, ანუ ეს კი არ მაქ, ანუ მკურნალობდი ამაზე, ანუ ცინერცე და ცინერციდან ცინორში ჯერ არის გადასულა შუალედური ეტაპია და მინიმუმით რა მაღალ ონკოგენურო იყოს, ამდენი ხანია თუ იქიდან გაქო აუცილებლად გადავიდოდაო რა. ხო და შემომცე ძალიან ძალიან გახარებული ვარ, რომ ეგ არ არის. ორი. ოუ ეს ბანანი რა უგემურიეჩი. ბარტო? ეგ ნახევარი შეჭრა და დავარდე. ოუ შენ ნახევარი ბანანი შეჭრა. აა ესე იგი მართლა ძალიან უგემურია. ხანდა ზოგადად სანკა მარტო მაგიდები არა. სანკა ეხა შეძა გავიგვიჭე დღეს ზოგადად. ეს რა რიცხვი 24 თუ? და ხუთი. უი, ხო არ არის 26 მაისი კვირას, კვირას ყოფილი. ხო, 25. კონკრეტ ასენ და ეხა იკას უკეთე ფაფას. ელა უკვე გაიგვიჭა, იმიტომ რომ გუშინ დაიძინა ადრე. მეც მიუწექი და მეც მაგასთან მეძინა. ყველა ძვალი მკივა. აი ეგ ჯირკვლები მოგადიდებული, აი რა რაღაცა საშინელი გაციება არ ვიცი მე. ბავშვის გაციებულია. я мовида იქი იყო კარფურში იყიდე კი იყო ის აქციაში კი აგი მანგასები და არამელის მოჩები იყიდე გუშინ რომ ვიყიდე მე შემიწავე ხალხო და ფაშ გავაგზავნე რომ კიდე იყიდა თავიდან და გავსინჯო მინდა რომ გავსინჯო კიდე თქვენ აი ეს მანგოჩი ეს არის ასე იგი კარამელი და სფაროჯინა და მე ყველაზე ძალიან მაინტერესებს აი ეს არის დღეს დოკუმენტო მე დაფასინჯვა და ის უნდა გავსინო. ოი ეს ხა ხახეული ეს გუშინ შენ მითხარი ხო ანუ ეს ხახეული ხო აი ეს მაინტერესებს ყველას და მეთრია ჭამზე საი მანგოსი ხო კაია ხო ანუ სულ გაყინულიც კაია ცოტა რომ მოალღო ხოლ გაიყენული ცოდია? ხო. რადგან უფარ ვერ მაგა ჩვენ. აბა ხელი მოუჭი ერბილი არის? ეს კი. არ არის ხერბილი. ცოტა ხანი. მე ხე. ხო. ეს ბრინჯის ის არის, ცომი ხო? კაი. ანუ მოიმზადა საუზმე. ჩემი ინტუიციური კობასა გაზრდილი შვილი, რომელიც ყველაფერს ჭამს. ნახეთ როგორ ჭამს ეს საუზმე მოიმზადა. ну акет пури უჭირავს კიდე ძალიან დიდი მაგრამ ძალიან მშვენიერია ეგ ყველაფერი ახლა ეს უნდა ჭამო
თქვენთვის ვიდეო კეთდება და მე იქამდე ვუყურებ სერიალს. დავიდნიათ ქნოფთავს. ბულშენა წავიდა და უნდა ვიყიდო ეს ჩემთვის რაღაცები. აა და ძალიან მიხარია. ესე იგი ხალხო რა მინდა და მეთქვა. მკითხეს ინტუიციურ კვებაზე ხარო? ესე იგი მას მე რაც მქონდა საშინელი კომპულსიური ჭამები, აა დამცდელობები, ხო გახსოვთ ცდელობები რომ მქონდა ამის თვლის გაგრძელების, ანუ ყველაფერი დამთავრდა საშინელი კრახით. მე ჩემ თავს პირველ მიეცი აღარასოდეს არ ვიქნები არანაირ დიეტაზე და არასოდეს აღარ დავიცვლი კალორიებს და რომ მოუსვენ ჩემს ორგანიზმს მხოლოდ მას და მხოლოდ ინტუიციურ კვებაზე ვიქნები და მას მერე ასეც ვაკეთებ და გაქრა ჩემი კომპულსიური ჭამები, ემოციური ჭამები და თორემ ბედნიერად და ძალიან კარგად. აი ასე უფრო დაწვრილებით ცალკე ვიდეოში ვისაუბრეთ ხა წვიმს და უნდა წავდი გარეთ ანდრიაც მოდის და ну ქოლგით მიდივარ. რა თქმა უნდა. ასე ჩავიცვი, ზემოდან არის ეს შემოვიჩვა, ჯერ არ ვიცი, მაგრამ ამ წელს მოფიქრებ. თავიცი. კითხეთ რატო არ ბედნიერი, რატო გრძნობ თავს ბედნიერად? ანუ ადამიანს რომელიც ჩემთვის არის მნიშვნელოვანი და რომელიც მიყვარს, ანუ მივეწოდინე ჩემი ხმა და უთხარი ჩემი სათქმელი. ზოგჯერ ის, რასაც ანუ ესე ჩვენ ბრაზობთ, ჩვენ არ შეგვიძლია დანახვა და არც გადმოცემა, ანუ იმისი რაც არის სრული სურათი, იმიტომ რომ გმართავს ბრაზი. მართო ჩემო, რა ჯერჩემს ყურს? რატო ვერ? აჰა. მაგრამ როცა ბრაზი გადის, სიყვარული რჩება. და ანუ როცა ამ აი სიყვარული რჩება და შენ შეძლებ რა შენი ხმა მიაწვდინო ადამიანს და იცი რომ მან გაიგო. ну ყოველ შემთხვევაში შენ თქვი. ანუ ამას მოკ ბედნიერების განცდა. ასოს არსად არ წახვიდე თუ თქმელად. და არც ისე არ გადაკეთოთ გულის კარირა. ვერ გაიგოთ. ბოლო სიტყვა თუნდაც ბოლო იყოს. შეიძლება არც იყოს, მაგრამ რომ იყოს. ეს ამიშნოვანი. მოგეთ, ახლა წავედით მე და ანდრე წავედით ბიბლში, უფრო სწორად ჯერ კიკუიძეში წავედით. ერთ კრუკს მოვარტყავთ კიკუიძეს და მე წავალთ ბიბლში. კიკუიძე უფრო ლამაზი მეჩვენება, ანდრეამ ცუდ ამინჩი. მაგრამ ცუდი ამინდი არ არის თქო. ნუ ეგრე ეძახიან. მას ხალი ეგრე ეძახიან. მაგრამ ცუდი ამინდი არ არსებობს. უბრალოდ არ არსებობს. მე ვარ მშვენიერი. უბრალოდ ნახე ჩამშვენიერი. ასო მასე. როგორ მიყვარს, მაგრამ ვიღაცა დარბის. აუ რა მაგარია, წიმაში დარბის ვიღაცა. გუშინ შადრევანი ჩართული იყო. ეხა არ არის მგონი ჩართული. ა წიმაში პრინციპში რა საჭირო. შადრევანი. აი ამ ხალხს ვგიჟდები, ვინც წვიმაში დარბის. აი ამ ხალხს ვერაფერი ვერ მოერევა. მიყვარხართ. ჩემი შიში საძლევის როა. სულ მე შინია ხოლმე წვიმაში აქ ასვლის. მგონია ფეხი დამისტურდება, ჩამოვარდები და მოუკვდები. გურამე ხრა მოს ტრაფო დავიწყები. პატარა ძაღლი. მენა. ის წამოიყანა პატარმა დიდმა გაიარა იქ არის და იწევდა პატარა. ახეთ დროსა გორწევს. ახეთ რა ლამაზია. ყველაზე ლამაზი სიმწვანეა წვიმაში. უბრალოდ რა. ეს ადამიანი რა მოდიოდა? მიიღეო მთელი ხიდი.
ესეთი მყარი ხიდია. ეს ხაინე დამახმეთქი იმ ხალხს რომ 110 მეთქი და ბეტრი და თქო ხალხია და ფულში რა გძლებენ მეთქი სიცხეში და მე ამიტომ მე მიჩვეულაზე ძალიო და ეგეც მასალია ეგ მისამე ვარიანტი მე საერთოდ აღარ მახსოვდა ჩემი დამწეს ქოლგები ერთმანეთს გამოდნებით სადღეგრძელებს ეუბნებიან აი ეს ხმა მიყვარს ჩიწერის ზემოთ იქაც ფოთლებსაც ძალიან მოხდება. მოდი. ტიბურში. შევიდა პემბუსში. შევიდა თეთრი. მე ჯერაფერი ამიყიდია პროდუქტები, იგნებია პეპსი. და ეს ახალ შემოდა. ეს ის აი ეს მე მაინტერესებს როგორი. და ეს მეორე გუშინ უკვე გავხსენ და ხოლმე გავიხადა მე ძია და. აი ეს მარა იქა გავიწე. ყველა ამ პეკიდე ვუყურებდი. კიდე დღესო მიწო. აი ჩვენ უნდა ნახეთ რა ვიყიდე. თან ყველაზე ესეთი ძვირფასი საყიდლები. ემოციები, ეს არის აზროვნების აკადემიის წიგნი. 28 ლარი ღირდა. არის თუ არა ემოციებიც ისეთივე ავტომატური, როგორც ჩვენი რეაქციები გარედან გამაღიზიანებლებზე. მოკლედ ემოციური თვითრეგულაციის მნიშვნელობა და ემოციური გადაწვა, ემოციური თვითრეგულაცია, ანუ ბავშვობიდან დასრულებამდე. აი ძალიან საინტერესოა და საუკეთესო ავტორები ყავს, ესე იგი, ემოციური თვითრეგულაცია რამაც საყვარელზე, ემოციების გავლენა სომატურ დაავადებებზე, თეა კაჭარავა, ემოციური ინტელექტი თეა გოგოტიშვილი, ემოციური ინტელექტი ზურამ ხეიძე, ემოციური ინტელექტი ვეფხის ყაოსანში ნანა შაჩუა, ემოციების მართვა ბავშვობიდან დასრულებამდე ანა ღვინიაინძე და ემოციური გადაწვა მარინა კაჭარავა. ანუ ძალიან მაგარი ციგნია, ანუ 28 ლარი ღირს, მაგრამ ღირს. მეორე ციგნი, რომელიც ვიყიდე, ეს არის სამი კოენი. ცხოვრება შიშს მიღმა. ცხოვრება იწყება მაშინ, როცა ვბედავ ნიღბის მოხსნას. ჩვენ მუდმივ შიშს და ღელვას გარმიცდით, ვინმეს მოხიბულას ვცდილობთ ან ისეთ რამეზე ვშფოთავთ, რაც არ გვეხება. ღელვა და ხალისი ვერთან არსებობს, შედეგად კი ხალისისთვის ჩვენ ცხოვრებაში ადგილი აღარ რჩება. მინდა ამ წიგნით იმის გასარკვევად მოგიწვიოთ, თუ როგორ შეგვიძლია დაკარგული ხალისის დაბრუნება. მიზანი არ ამხოლოდ ჩვენი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება, არამედ წარმატების მიღწევაც, რომელიც ჩვენს მატერიალურ და სულიერ სამყაროში ხალის შემოაქვს. შიშს და ღელვას კონკრეტული ფუნქცია აქვს, ისინი ჩვენს გადარჩენას უზრუნველყოფს, თუმცა ჩვენ ცხოვრებაში ხალისი მხოლოდ იმ მცირედ ნაწილს დაიკავებს, რომლის შევსებასაც მოახერხებს, თუ კი შიშისგან თავისუფალ არსებობას არ ვისწავლით. ხო. აი ძალიან მნიშვნელოვანია ეს
მე ძალიან მე საერთოდ არ ვამშიშარა, მაგრამ მიუხედავად ამისმა შიშმა და ღელვამ ჩემ ცხოვრებაზე უკვე 94 წლის ვარ, წელს 35-ის გავხდები და ძალიან დიდი დაღი დაასვა. და მინდა რომ ამასთან აქტიურად გავმკლავდე, როგორც ჩემით, ასევე ერთი დიდებული ადამიანების დახმარებით. Ну, შემდეგი არის წიგნი, რომელიც მე თვითონ აუცილებლად ყველას უნდა კონდეს, ეს არის ატომური ჩვევები, რომლებიც მინდა წავკითხო, არა მარტო მე, არამედ ბავშვებსაც წავაკითხო. მე ეს წიგნი მე წავკითხული მაქვს, უბრალოდ მოსმენილი მაქვს აუდიო ვერსიის სახით. კარგი ჩვევების გამომუშავების და ცუდისგან გათავისუფლების მარტივი და ანაცადი გზა, ანუ ეს წიგნი არის იმაზე, თუ რა მხოლოდ მნიშვნელობა აქვს პატარა ნაბიჯებს ჩვენ ცხოვრებაში და ნუ აი ძალიან მაგარი წიგნია, მოკლედ რა ვიცი, ეს როარ ხოდეს ადამიანს არ შეიძლება. და შემდგომი და ბოლო დღეისთვის იზრუნე საკუთარ თავზე, როგორ უნდა შევწყვიტო ცხოვრება მორგება და შეცვალოთ თქვენი ცხოვრების წესი. ემა რიდ ტურელი, ეს ამ წიგნზე აქამდე არაფერი ვსმენია, ახლა რომ ვნახე იქ დაენ მომეწონა. ყველა ვიცით როგორი გზნობა, როცა ადამიანებს მოუწონვართ, მხარს გვიჭერენ, როცა სხვებისთვის მისაღები ვართ, ეს ადამიანის ბუნების განუყოფელი ნაწილია. ცხადია ისიც ავსებით ბუნებრივია, რომ გარშემოყოფების ხარდაჭერის და მათი საჭიროებების დაგმაყოფილებაში დახმარების გაწევის სურვილი გვაქვს. პრობლემა მაშინ ჩდება, როცა ამ დროს საკუთარი საჭიროებები გავიწყდება. ემარიტ ტურელი, როგორც ფსიქოთერაპევტი და კლინიკური პრაქტიკოსი, ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს სხვებზე მორგებულ ადამიანებთან თავის ნოვატორულ, მოზომილ და ღრმაში ნარსიან წიგში. ასეთი ადამიანის ცხოვრებისეული ისტორიებზე დაღწნობით ის გვთავაზობს სხვებზე მორგების ალტერნატივებს, პრობლემის გააზრების და გადაჭრის გზებს, რომლებიც საკუთარი თავის უკეთ შეცნობასა და უკეთესი ცხოვრების სტილის პოვნაში დაგეხმარებათ. შედეგად ისწავლით, რომ თუ კი ვინმეს არ მოეწონებით, ყურების ჩამოყრის ნაცვლად ეცადეთ გახდეთ უკეთესი. წარუმატებლობას კი არ შეგუოთ, არამედ პრობლემას შეეჭიდეთ. ისწავლით არა უარყოფას, არამედ მიღებას და დაინახავთ, რომ კი არ უნდა ჩარჩეთ პატარაობაში, არამედ გამუდმებით უნდა იზრდებოდეთ. სხვა ყველაფერთან ერთად საკუთარ თავზე ზრუნვით, სხვებზე ზრუნვის საქმეშიც დაოსტატდებით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველადი არის ჯანსაღი საკუთარ თავზე ზრუნვა იცოდე ადამიანი. ანუ რა ვიცი, ძალიან საჭირო წიგნები ვიყიდე, რომელიც ჩემი ცხოვრების ამ ეტაპს, ვინც რა შეამჩნია, არ ვიცი, მე ძირფეს ვიამცვლი ჩემ ცხოვრებას და ანუ ჩემი ცხოვრების ამ ეტაპს ეს წიგნები ძალიან ძალიან დაეხმარება და ამიტომ ვთვლი, რომ ეს 95 წლიანად ჩემში გადავიხადე. ძალიან დამადგება და ეს ასევე ეს ვიყიდე ჩემთვის. Ну, я вас отхватываю, помню, мада чем свири, да, это есть скетч, ну, сахатави. А, сейчас мне да арт терапиас მიმართვა, ну, хато, ეს არ არის ფიური, ეს არის, ანუ ხატავ შენს ემოციების მიხედვით და ძალიან კარგი თერაპიული საშუალება კითხვასთან ერთად ეს და плюс ეს, ну, არ შემეძლო ამეტირა, ძალიან მომეწონა, ნახეთ რა საყვარელია, მე ძალიან მიყვარს ეს ბლოკნოტები, დღიურები, საჩემო წერო, ანუ მიუხედავად იმისა, რომ სამი ტელეფონი მაქვს და სამივე შინეულთების სახით ვიწერ, იმიტომ რომ ეს შეიძლება ნებისმიერ მაიოსა წაიკითხოს, ასე მე საერთოდ მომწონს და არ სიამოვნებს და არ ხერავ ნებისმიერ წაიკითხოს, მაგრამ ძალიან მიყვარს ხელით ჩაწერაც, ამიტომ დახენ გამომდინარე ვიყენა, ხერ უბრალოდ რა საყვარელია, შიგნით ნახეთ როგორი გვერდები აქვს. ახლოდანაც გაჩვენებთ, აი ძალიან საყვარლობა უბრალოდ. ეს მე ვგონი კონიკესაც ძალიან მოეწონება. მე ჩვენ ძალიან საყვარელი ეს ღირდა შვილი ვარ. აი ამ ყველაფერში ერთად გადავხედე 95 ლარი, მაგრამ აი სამიამდესაც გადავიხდი, ნუ რომ კონდეს და რომ ღირდეს, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან ძვირფასია ეს. ანუ თვით განვითარებაში და საკუთარი ანუ საკუთარი მენტალური კარგატყოფნაში ჩადებული ფული ყოველთვის 10-მაგად 10-მაგად ამოიღება, იმიტომ რომ შე რო კარგადა და ჯამთელი ხარ, შენ გასამოყოფებიც ასევე და ანუ რა ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია რა. ეხლა გაჩვენეთ ეს როგორია. ნახეთ უბრალოდ რა საყვარელი კატა, ნახეთ თები აქვს. აი არ ვიცი, ძალიან საყვარელი ეს ჩადოსნური ყუთი აქვს, ხედავთ. ეს ჩადოსნური გოგონაა და აქ უბრალოდ შესავალი და ამ რაღაცა შეგვიძლია დაწერო. ხო, მე თუ ფიური შეგვიძლია, აი თარიღი აწერია და ნახეთ. არ ვიცი, ალბათ ვიღაც პერსონაჟია, მე არ ვიცი, ვარსკვლავია. ეს ვარსკვლავი, ჩანგელოზია. კატა ნახეთ. კატა უბრალოდ. აი არ ვიცი, ძალიან მომეწონა. კოლფანცია მე ხატია, კი, ერთი იგი ხატია ყოველ. და ბოლოსაც აი ეს გოგონა.
ძალიან მომეწონა, მოკლედ საერთოდ არ შემეწონა, რა მეყიდა და ეს ძალიან ბავშვური პრინციპით იყო და ეს მომეწონა. ქალთევზა და ყოველთვის ძალიან მიყვარდა და ყოველთვის რაღაცნაირად ჩემთან ასოცირდებოდა. ხო მე არ ვიცი რატო, არ ვიცი რატო. ალბათ იმიტომ რომ ჩემი ის არის გზერი თმა, ესეთი სხეული. ეს შეიძლება ხედავდეთ ეს 40 ფურცელი და თან კაი მითაი რომ თქვენ და მებაევასაც შემიძლია ამოუხსია და მივცე ანუ გაუზია რომ მოკეთ ასე ძალიან ბედნიერი ვარ ამ ციგნებით ახლა აი უზომოთ ეხა მე და თქვენ ხოდუღოთ გემრიელი ყავა მარიამს დაუწერია ცუდად ისმისო ხმები გარეთ რო გიდგას ესაო штативио. Ну, цვიმის ხმა. არ ვიცი, ჩემი ხმა არის მოდა შეიძლება და შორიდან ისმოდა და ეგ ქონდა მხედველობაში, თორემ цვიმის ხმა რო ისმის ვიდეოში, მე მაგაზე ვგიჟდები, აი ძალიან მიყვარს. ხო, და ანუ მშენებლობის ხმები რავი, кайხანია აღარ გამიგია მე, იმიტომ რომ ეხა გაჩერებული არა, არაფერს არ აკეთებენ ამ მომენტში. ხო, და მოიცა გამოვიდეთ მოშიო კა. არ ვიცი, იცით რა შეა საქმე, ხა მე რო აქ დავდო სადმე? ანუ აქ ადგილი არ მაქვს პირდაპირ გაზია და იქით რა დავდა სადმე კამერა, ხო? აქედან ეხა შუქიეცემა დღის პირველ ნახევარში და ბნელა, ანუ ვერაფერს ვერ დაინახავთ უბრალოდ. შესაბამისად ზამთარში როც სიო და კარს ვერ ვაღებდი, თორე ეს სული მქონდა როდის გავაღებდი, რომ ან დამედგა. დავიწყე სამი კოელის კითხვა. რატომ ყოველთვის კითხულობთ სემი კოელს? სემი მეგონა საერთოდ. თუმცა სამი, ეს ალბათ ფსევდონიმია, ხო არ ვიცი. არ ცნობილი ინფორმაცია. საკომი მეხრა. და არ შევთო ინახავს სულ სწავაო. კი არ მიფიქრია მაგაზე, არა და მართალია. თუ გახსნი როგორი სურნელოვანია და მე რა ხარ აღიგეთ. აბაში და იყოს. ხო, მაგრამ მე თავი აღფრენი კი არ უნდა იყოს, მაშინ თავი უნდა მოუქრე. აი იმებს რო აქ ნაქვია. ხსნა ყავებს, თავის შესაკრავები, ხო, და ამას არ მოყვება. მოდი, უნდა მაგი დაიყო და დაუძახე მაგურად ჩამოდი მაგი დიდარმეში. ყურიცა შეიფერხა. მაგრამ ყობა ხოფილა საიდანაც ყობამ დავდა მატილდა შამოდი და ეგრევე ჩამოსვლა. აი პატრონის და ფამილია და ამდენ ნიშნა. ასე. აა ნაცვლა. აა გოგო. აა რა დაუძახა ჩამოდი და ჩამოვიდა. ხან დაუძახა, ანუ გოგოება. არა კაცო, კაცი იყო რა ნაი. ხა კაცი და კაცმა ვასპანდე. რამდენია დატოვებული? 2 4 6 7 ცალი. რაღაც ვეღარ ეტყვი რა, დაგიტოვეთ ხო? ვიტყვი. Thank you.
ბავშვი ჩემს გარდა ევას გარდა და ლიას გარდა გაგინდა მოდი ხალხი ვინც მუშაობს და სწავლობს და რაღაცა ალბათ გვირას ისვენებს. ანუ გვიანობამდე ვიდა. აუ მე პოპკორნი მომოხალო. რაღაცა ძალიან მიიღე. მე და თქვენ ახლა გავსინჯოთ, აი ეს მოჩები. ყველა რომ ამას სინჯავდა, ხო იცით? მეც მაინტერესებდა, მაგრამ მე არ მიყვარს იმის კეთება, რაც ყველა აკეთებს ხოლმე. Ну, თუ პირველმა მე არ დავაკეთე. ეს ფახეული მეტია. რეალობა და მოლოდი. რა იყო ევა? რეალობა მოლოდი ნახოთ, მა. ეს არის პლომბირი მარცვით და ეს კი გავიყოფ და ეს არის მანგოთი აბა მოდი გავჭრათ ნახევარ შენ მოგცემ ორიოს ოკეი ნელა ყავარ და მიქციო ტელეფონი მიდევს აქ. ები, ფრთხილად გთხოვ. ცოტა უნდა გამელღო უფრო მეტ. სივია. ტივი? ხო, ყავაც ხელი და მოჩიცი. პონტი. კაი. ტიკაბა. ცათებს მოგიტან და იქ დაგიდებ. კაი, ამასაც გავჭრი და. თოკო პატარა თემში მომიტანებასთვის. ამას გულში არაფერი არ აქვს, მე მგონი თვითონ არის. მანგო. თან არის მანგო, შეიძლება აქვს სამხრეთა მოყვითალო. მანგო. მანგო ხო? მანგო. მანგო, მოდი, აი, შენ დაგიდებ აქ. ასე. აკეთე. გამოდი. მე დაი.
Mami, come on. Mmm. Let's go, Shemoki, thank you, Maria. Mmm. Mochi somia, no? Mmm. I'm so proud. I'm so proud. I'm so proud. I'm so proud. I'm so ექსკურსიის თაობაზე დამირეკეს სკოლიდან. აი ეს გარედან რაც აქვს, არის ცომი. ეს ფქვილი უფრო სწორად და ძალიან არ უხდება. ახლა მინდა რომ აი ამ გულსართამდე მივიდე. ეს ცომი მომწონს ძალიან. აი ეს შეგნით რა ნაყინი არ იყოს. კიდე უკეთში იქნება რა. აჰა. ვენს კომპლეტია. ოსადოთ მე მარწყვნი ყოსან. Мара. Ах, манго, უფრო მომეწონა. Угу. Ах, ხულები არ მომწონს. Угу. Ацидан შვიდ ნახევარი რვა. ამას რვა, ამას შვიდ ნახევარი. არიტომ მეკონდა რომ ეს უფრო მომეწონებოდა. დაწერეთ, ალბათ თქვენ თუ გაგისინჯავთ და თუ მოგწონდა რომელი, მესამეა კიდე კარამელიანი და ისე ხა არა მაქვს. და იმას წვიყიდნა, მაგრამ იმას გავსინჯა. ახეთ. შეძლო შეფუთვით მოვიდა. ევა უნდა ჩაიცვა შენ. ხას ტომარი მეყოლება. ინი. გავხსნათ? ნახე, ნახე საიდან იხსნება? დედი. დედი. ნინი. ნახე საიდან იხსნება? Вин модис. Майс. Ты да вин модис. Вишам бобди цэган вин модис. Покор кихтеба ицэ. Ромели могичра? Э. Эс ту эс. Ромели эс. Аха. ლია, კაცის და ქალის ხმას ჯერჯერობით ვანცხავებ. წავიღოთ? ახლა მოუჭერი, მაგრამ ძალიან საჭამს. ეს თვითონ ეს თითღეა. ძაღლი და კატმები. ჩემი წვალი. ველოდები თაკოს მოსვლას, 4-ზე უნდა მოვიდეს და ეხლა არის ministro
სამფლობელო. მომაცევი ქიშდები, ნახეთ როგორ შეხედან. მოდოლესება. რაღაც უგემურად იშლება და ვიცი რატო. აა, ეს სხვაგან არის ნახეთი. ის დამთავრდა. ეს სხვა ჯიშია, ხედავ შენ? ნახე, რანა ერთი შრება. რაღაცნაირად. ანუ ჯიშსაც გააჩნია. ეთრამ ხელა მნიშვნელობა აქვს ჯიშს. ესე იგი, ზუსტად ისეთივე წესით მოუხარლე, როგორცაც ხვალო ყოველთვის. ნახეთ, აი პატარები, აი რაბაზე ზუნები არ არის გახსნილი, დაიწვა. თითქმის ყველა გაიშალა. ტაფაზე რაფერი არ დარჩენია, მაგრამ ნახეთ როგორი გახშლილებია. ანუ აბსოლუტურად ყოველთვის ერთნაირად ვაკეთებ და ესეთი გამოვიდა. თუმცა, ანუ აი ძალიან გემრიელია. ავარ და ველოდები. ანუ ზუსტად არ ახსოვს ხსნა. მოვასწავლე. თვითონ გამომიტანა ფოტო, ხო აქ უნდა შემოუხვიო და მე კი და მოდის ახლა. მოვა. ვითომ სახში წყალი არ მოგვდის. სულელი ლეკვი ასე არის, ლეკვებია ეს ნამდვილეში. დიდია ტანად, მაგრამ დებილი ლეკვები არის. ესე იგი, ვერაფრით ვერ დამიმახსოვრეს. რამდენი გავილი გამივიღე, მიყეფავენ და არ შეშინენ ახლა. აი ეს ხეები აქედან ხელს უშლის, რომ კარგად დავინახო. ნუ აქამდე გქონდა შემოეხვია წესით. ხო არ გაჩნდა ზემოთ. ვარი ხოლმე. მე როცა ველოდები. ის არის ნახო. წაკრთ. ზოგი სხვა საქმეს იყავს ოს. ფისერს. ლები აყებდნენ სავარაუდოდ შემოვიდა. მაგრამ მე ვერ ვხედავ. მოწე შემოვიდა და გავიდა კიდეც უკან. ოჩავიდა. ესე ხო? ხო. ამაზე გავგიშდი. ნუ ისეთი ლამაზია. ეს არის პირველი ტატუ ჩემი. ეს ფენიქსია. ეს ფენიქსია, კი. და ეს კიდე ჩემ სიმათაც გამოდგება. ეს ძიმე დეპრესიების დროს. ძალიან მაგარი. ხა გამახსენ შენ როგორი ყავა გიყვარს? ნამცხვართან ერთად, ტკბილი თუ უტკბო? აი ნახევარკოზი შაქრი. ეს მადარტი. აიმე. გოგო ისა. ნამცხვარი ნუ ახსენ. შეიძლება მოყარულე ხა ტკბილეული. მე მე კი არა ჩვენ ყველა აი ჩვენ სახში რო არის აი დილას რა ზომის ტოტიც არ უნდა იყოს საღამოს არ არის ხო აი მე მეორე ოჯახი ეგეთი არის ხალხს 2 3 4 ზოგს ერთი კვირა უთოს ზოგს ამდენიმე დღე ნამწყვარი და ჩვენთან თავიცი აი რო იყოსო მარტო დღესასწაულებზე ყიცხობთ, ვიფიქრებთ, რომ მონაწყვეულები არიან არ დახშირებს. სუყენგა რაღაც არის შეკუჭული და ან ტორტის ნამწყვეის რაღაცა, აი რო გენაძება, იმიტომ არა, აი რო გიყვარს, იმიტომ რა. მეც ეგრევე არ ვარა, ნუ მე რადგან ზამპედი ევეტორი ვარ, ძაა. ხო, სახში არ გავიჩერო, რომ გავიჩერო, გაგრევა. ხო, ანუ არის შენთან მარტო შენ გიყვარს, ყველას უყვარს. მე დედა ჩემს გიყვარს, ჩემი მას არ უყვარს, აი ეს რა თქმა უნდა. ანუ მარტო შენ არ გიყვარს. აი ისე რომ რო არის და მარტო შენ ჭამა, მაგრამ მე მაგალითად ყოფილი ხომ რომ არ შემხვედრი ამათ ყველას ისე უყვარს. აა, მარტო როგორ მიხდება? ხო, ძალიან შეიძლება. თაკავდა ან შაკეტი, რომელიც მეკონა პატარა მექნებოდა, როგორც ყველაფერი სულ ესე მგონია. გადასარევად გქო. ჩემი დები ლაპარაკეთ, იმდენი ვილაპარაკეთ. თქვენ არაფერი არ გიგი. მაგრამ ისე რაღაცაზე ვილაპარაკეთ, რომ ბევრი რამე არც იყო გასაგებინებელი. არ ითქმის. ბევრი თუდად გახდებოდა. და ბევრი კვერცხებიც. და ისე კარაწვიმს თან ბავშვმა დაიძინა და ძალიან ბედნიერი იყო. ფერი ძვიე წვიმს გადაურაგა, ზუსტად ეჩვენა ამინდია. აჰა. ამედი არა.
ეკლესიასთან ამოვიდეთ მეორე მხრიდან, ხო მეხვდი? ანუ დიდუბეს ხიდზე გადავთ მარჯვნივ ჩავალთ, ქვემოდან ამოძრაო და ერთი რა მოძრა. სადაა ხედა? ინახო რა არის. აი წინა. მანქანა არ გაჩერდება.